ხო, რამდენადაც ვიცი, 2.5-ზე დაიწყო. გამოიძახეს პაჟარნიკები რა, ყველაფერი დააგვიანეს ცოტა ხნით, მაგრამ არაფერი არ უშველეს, გადაიწყო ყველაფერი. მეტი არაფერი არ ვიცი. მე მგონი წაკიდებულია ცეცხლი და არანაირი სინათლე მაღადენი მაღლა არა ქონია, 10 წელია მაგათ შული ქონია სინათლე. ვის შეიძლებოდა რომ წაეკიდებინა? ეგ არ ვიცი. ეგ უნდა დაამტკიცო კრიმინალებმა და მე არა. ადრეც თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა? 2-3 დღის წინ იყო კიდე. მცდელობა დაინახეს ქალებმა ღამით 3 საათზე და ჩააქრეს. 3 დღის შემდეგ ისევ გამიორდა. ეს არის წაკიდებული ცეცხლი. და რას აპირებთ? ველოდებით კანონს. 9 საათზე მოველი, ეგეთი მდგომარეობა დამხვდა და მე არაფერი არ ვიცი. ბიძაშვილი ჩამოვიდა, თვითონ სახლის პატრონი, ახმეტაში წავიდა რაღაც საქმე და რო ამოვა რამეს გადავწყვეტ, რა ვიცი. ზალმა გამაღვიძა. იქითა სახლს ცეცხლი უკიდიაო და წამოვხტი, რო წამოვხტი პირველ რიგში გავიაზრე, რომ სახანძროში უნდა დამერეკა. ეს რაც მქონდა ვედროები, შლანგები, მეზობლებიც უკვე მოკიდებული იყო, გალავანზე გადავედით, მაგრამ აზრი არ ქონდა ჩვენ მცდელობას, იმიტომ რომ აი ორივე ფანჯარაში ცეცხლის ალი იყო უკვე და ორი ღამის წინ იყო მცდელობა. და აი მეზობელი ქალი აქვე ცხოვრობს და ღამის სადღაც 3 საათისკენ გამეღვიძაო და რო გამოვედი უკვე ცეცხლი იყო მოკიდებულიო და მან მეზობლები გააღვიძა, იმ ღამეს ჩვენ ვერაფერი ვერ გავიგეთ. არც მტერი ჰყავდა ამ ბიჭს ჩვენი იმით და ამ ბოლო ხანებში რა მოხდა არ ვიცი.